ცეცხლი ზალპით. მივიღე სიტყვა მგრამპი. პირველი გასროლა და 2200 მეტრის მოშორებით მოწინააღმდეგის ერთ-ერთი შენაერთი განადგურებულია. ეს სამხედრო ტაქტიკური სწავლება ფარი 2009. ორფოლოს პოლიგონზე სამხედროები წვრთნების დასკვნითი ეტაპისთვის ემზადებიან. სამხედრო წვრთნა ფარი 2009 ტაქტიკური ხედვის გათვალისწინებით დაიგეგმა. წვრთნებში მონაწილეობა სულ 1100 სამხედრო მოსამსახურე მიიღებს. სამხედრო მომზადებას ახლად ჩამოყალიბებული მე-11 მოტომსროლელი ბატალიონის გაივლის. ახალი სამხედრო დანაყოფი ნებისმიერი სახის და სირთულის ამოცანის შესასრულებლად შეიქმნა. იგი ყველაზე მობილურია და ტაქტიკურ ჯგუფს წარმოადგენს. სწავლებაში სპეცდანიშნულების საინჟინრო და ტანკსაწინააღმდეგო ასეულებიც მონაწილეობენ. ჩვენ ვიყენებთ თანამედროვე ტაქტიკას, ანუ არის შექმნილი ტაქტიკური ჯგუფი. ამ ტაქტიკური ჯგუფის პლუსი არის ის, რომ მაგას შეუძლია ავტონომიურად ახორციელოს ბრძოლა დიდ მანძილზე შტაბისგან. აქ არის პირველ რიგში ის გამოცდილება, რაც ჩვენ მივიღეთ საქართველოს-რუსეთის ომის დროს. ლეგენდის მიხედვით საველე სწავლება თავდაცვითი ხასიათისაა. სცენარი ასეთია: მოწინააღმდეგის სამხედრო შენაერთები საქართველოს მიმართულებით ორი მხრიდან შემოიჭრებიან. თავდაცვაში მყოფი ტაქტიკური ჯგუფის მიზანია მტრის მოგერიება და თავდაცვითი რგოლის აღდგენა. მტრის 80% უნდა განადგურდეს. სწრაფად უნდა მოხდეს ბრძოლის ველიდან დაჭრილების და დაღუპულების გამოყვანა. ევაკუაციას იროკეზის ტიპის შეუმფრენებით განახორციელებენ. ვახდენთ მოწინააღმდეგის მარცხენა ფლანგზე ბლოკირებას და მივმართავთ ჩვენ სასურველ მიმართულებას, სადაც ხდება მოწინააღმდეგის შესვლა განადგურების რაიონში. ფლანგებიდან ვახდენთ მოწინააღმდეგის განადგურებას, ხდება კონტრშეტევა მეორე ეშელონიდან. მოწინააღმდეგის კონტრშეტევის შემდეგ ხდება ჩვენი თავდაცვის ზოლის აღდგენა. 30 ივლისს საჩვენებელ სწავლებაში შეიარაღებული ძალების ყველა შენაერთი მიიღებს მონაწილეობას. ბოლო 2 წლის მანძილზე საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მსგავსი მასშტაბური სწავლება პირველად ტარდება. საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრილ მტერს არტილერიით, მძიმე ტექნიკით და საჰაერო დარტყმებით გაანადგურებენ. წვრთნებში გამოყენებული იქნება მძიმე ტექნიკა, T-72 ტიპის ტანკები, ჯავშანმანქანები, BNP-ები, საზენიტო დანადგარები, Su-25 ტიპის ბომბდამშენები და Mi-28 ტიპის შვეუმფრენები. 30 ივლისს ორფოლოს პოლიგონზე ფართომასშტაბიან საველე სწავლებაში ქართულ არმიაში ახლად შემოსული სადესანტო ჯავშანმანქანა HTR მიიღებს მონაწილეობას. თურქული დრაკონი ბრძოლის ველზე ქართველი ჯარისკაცების საცეცხლე მხარდაჭერას უზრუნველყოფს. ფარი 2009 საჩვენებელი სწავლებისათვის ყველაფერი მზად არის. მოწყობილია საკომანდო შტაბი და სპეციალური ადგილი სტუმრებისათვის. 30 ივლისს საჩვენებელ სწავლებას თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნები, ნატოს ქვეყნების სამხედრო ატაშეები და პარლამენტის წევრები დაესწრებიან. ეს სწავლება არის ძალიან მნიშვნელოვანი. გავდივართ პრაქტიკულ მეცადინეობას, რომელიც თითოეულ ჯარისკაცს აუმაღლებს ბრძოლის უნარიანობას. სამხედრო მომზადება 3 ეტაპად დაიყო: 2 საშტაბო წვრთნა და 1 ტაქტიკური. ფართომასშტაბიანი საველე სწავლება ფარი 2009 4 ივლისს დაიწყო და 30 ივლისს დასრულდება.